იმ მოსამართლეთა სია, რომლებსაც კეთილსინდისიერების ტესტის გავლა თავიდან მოუწევთ 62 კაციანია. მასში შედიან უზენაესი სასამართლოსა და იუსტიციის საბჭოს წევრები, ასევე საერთო სასამართლოების თავმჯდომარეები, ანუ ყველა ის პირი, ვისაც სასამართლო სისტემაში ხელმძღვანელი პოსტი უკავია. ევროკომისიის ერთ-ერთი დათქმის მიხედვით, სასამართლო სისტემის ობიექტური რეფორმირებისა და ნდობის მოსაპოვებლად კონკრეტული მოსამართლეების კეთილსინდისიერების შემოწმება მნიშვნელოვანია. ინხარით რომ გავლილი ყოფს ტესტი თქო მოსამართლეებს, ბატონო, არაფერი დამატებით ტესტის გავლა არ ჩიდა. მოსამართლეები ვართ ემორჩილებით კანონმდებლობას, ჩვენი სახელმწიფოს კანონმდებლობას და არა რაღაც შეგაუკოველი ხასიათის რეკომენდაციებს. დიმიტრი გრიტიშვილი ერთ-ერთია 62 მოსამართლიდან, ვისაც კეთილსინდისიერების ტესტის ჩაბარება მოუწევს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრისთვის საერთაშორისო პარტნიორების მოთხოვნა გაუგებარია. ის ამტკიცებს, რომ მსგავსი შემოწმება მას და სიაში მყოფ სხვა მოსამართლეებსაც უკვე გავლილი აქვთ. მოსამართლე გრიტიშვილის მტკიცებით, მოსამართლის კეთილსინდისიერება ქართული კანონმდებლობით განსაზღვრულია. ჩვენი მოსამართლეების ვინც მართლმსაჯულებას ახორციელებს საქართველოს სახელით, ჩვენი კეთილსინდისიერება უკვე შემოწმებულია და ჩემი აზრით დამატებით რაიმე შემოწმებას არსებობს. მაშინ რატომ გაჩნდა ეს შეკითხვა თქვათ, ან მოთხოვნა ევროკომისიის მხრიდან ასპექტებს? ვისაც ვერ გეტყვით, ანუ ყველას თავისი რაღაც მოტივაცია აქვს, ალბათ ვისი ინიციატივაც არის ეგ, იმას უნდა თუ კანონმდებლობის მოთხოვნა იქნება, მოთხოვნას აუცილებლად ჩვენ. მსგავსი პოზიცია აქვს სხვა მოსამართლეებსაც. მათ ვისი კეთილსინდისიერებაც შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. უმეტესობას ევროკომისიის მეექვსე დათქმაზე ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს. ზოგიერთს კი ამაზე საუბარი საერთოდ არ სურს. ჩვენთან კომუნიკაციის წესი დასული უნდა იყოს, მე მგონი, და დაუკავშირდით მესავსა. უბრალოდ თქვენი პოზიცია მაინტერესებს, თუ გაითვალისწინებთ? იმ თავიდანვე იცით თქვენ ამ ყველაფერზე პასუხი. როგორ ხაიმას გეტყვით, მე თქვენო მე არ მზად და არ ვარ კეთილსინდისე და ასე შემდეგ, ხო? ეხო ჩაურებრივი მოთხოვნა კეთილსინდისერება არის მოსამართლის დანიშნვის აუცილებელი წინაპირობა. ამიცი არ წელი რა გამოაქვეყნეს არის ძალკი ხოდა ჩამოყალიბებული და შეიძლება საფუძვლიანობა გიწეს არ მინდა თქვენ დავით და მე ჩამოყალიბებული ევროკომისიის დათქმის მიხედვით უნდა შეიქმნას კეთილსინდისიერების საგანგებო შემოწმების სისტემა, რომელიც საერთაშორისო ექსპერტებისგან დაკომპლექტდება. კომისია შეისწავლის წამყვან პოზიციებზე დასაქმებული მოსამართლეების საქმიანობას, მათ ქონებრივ მდგომარეობას, დეკლარაციებს და ამის მიხედვით დაადგენს კეთილსინდისიერებას. მათი კეთილსინდისიერების შემოწმება დღის წესრიგში დადგა სწორედ იმიტომ, რომ მართლმსაჯულების სისტემაში არის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც სწორედ მართველობით არის გამოწვეული. კლანური მართველობა, რომელზეც ჩვენ წლებია საუბრობთ, სწორედ არის აი იმ ადამიანების შედეგი, რომლებიც დღეისათვის არიან მაღალ პოზიციებზე. რა თქმა უნდა, შეიძლება ეს არ ახებოდეს ყოველს, მაგრამ როგორც მინიმუმ ეს ეხება ნამდვილად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებს, ეს ეხება სააპელაციო სასამართლოების თავმჯდომარეებს და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს და რამდენიმე ისეთ პირს, რომლებსაც აქვთ ძალიან მჭიდრო კავშირები მურუსიძესთან, ჩინჩალაძესთან და აი ამ გავლენიან ჯგუფთან. სასამართლო სისტემაზე მომუშავე ექსპერტებს არ აქვთ იმედი, რომ ოცნების ხელისუფლება ევროკომისიის ამ მოთხოვნას შეასრულებს, რადგან მათი თქმით, სასამართლო კლანი სწორედ ხელისუფლების დაკვეთას ასრულებს. ქართული ოცნება შეეცდება, რომ კოსმეტიკური ცვლილებები გააკეთოს, ისე რომ პრობლემა არ შეექმნა სასამართლო სისტემაში არსებულ გავლენიან ჯგუფს, კლანს, რომელიც გადმოიბარა წინა ხელისუფლებისგან. არსებობს გარიგება ქართულ ოცნებასა და კლანს შორის, რომ ხელმა ხელი დაბანა და ორივე პირი და მთავარი ამოცანა, ქართული ოცნების მთავარი ამოცანა არის, რომ არანაირი პასუხისგებლობა არ შეეხოს სასამართლო სისტემაში არსებულ გავლენიან ჯგუფს. ხელისუფლებაში კი პოზიცია ორად გაიყო. ოცნების გუნდის წევრების უმეტესობა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობაში კითხვის ნიშნებს ვერ ხედავს. ამ საკითხს კი ისევ საერთაშორისო პარტნიორებზე თავდასხმისთვის იყენებენ. ერთადერთი, ვინც დღეს ევროკომისიის დათქმების შესრულების მნიშვნელობაზე ისაუბრა, კახაკალაძე იყო.
რეფორმების განხორციელება ყოველთვის მნიშვნელოვანია. ქვეყანამ მიიღო კანდიდატის სტატუსი, რაც ძალიან კარგია, მისასალმებელია, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავჩერდეთ. პირიქით, უნდა გავაგრძელოთ განვითარება, უნდა გავაგრძელოთ წინსვლა, რეფორმების განხორციელება და რა თქმა უნდა, ეს პროცესი გაგრძელდება. სულეთ მიუღებელი ქართული სუვერენული სახელმწიფოსთვის და სასამართლოსთვის იმს ქვეყნები, ვისაც ადრიან ჩვენს ქვეყანას მრავალი ათეული პუნქტი ჩამოურჩება საქართველოს როგორც ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე, ასევე სასამართლოს საჯაროების და გამჭვირვალეობის კუთხით, ეს არის სრულიად თითიდან გამოწვეული და რა თქმა უნდა ნაცმოძის ხელში კიდევ ერთი შესაძლო იარაღი რომ წაეპოტინოს ხელისუფლებას. ახლა ჯერ ის საქართველოს ხელისუფლებაზია. როდის გადაინაცვლებს პროცესები საკანონმდებლო ორგანოში ჯერჯერობით უცნობია. თუმცა წევრობის მოლაპარაკების ეტაპზე გადასვლისთვის საქართველოს ხელისუფლებას ვალდებულება აქვს განახორციელოს მართლმსაჯულების რეფორმა. სრულად გაითვალისწინოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. უზრუნველყონ გამჭვირვალე და ინკლუზიური პროცესი.